ვთხოვთ, რომ დატოვოთ თქვენი ანაბეჭდი. ანაბეჭდი აბსოლუტურად ყველა იმ ადამიანის, ვინც ფიქრობს, რომ დროა ამოვიღოთ ხმა, დროა დავიცვათ ქალების სიცოცხლე. ეს ემანსიპაცია საჭიროა არა მხოლოდ დედაკაცებისთვის, არამედ მამაკაცებისთვის და მთელი ერის და კაცობრიობისთვის. ვინ უწყის რამდენი საუკეთესო აზრი და გრძნობა ჩაკლა დედრობითი სქესის მონობამ? ვინ იცის, როგორ დატრიალდებოდა ისტორიის ჩარხი, რომ ქალები თანდიდანვე სწორუფლებიანი ყოფილიყვნენ პოლიტიკურად და მოქალაქეობრივად? კატო მიქელაძე, ხმა ქართველი ქალისა, 1917 წელი. აქცია მოამზადა რამოდენიმე ასეულმა ქალმა. ჩვენ კრელობებმა გაგვაერთიანა, ჩვენ გაგვაერთიანა ფემიციდმა. ეს არის შემთხვევა, როდესაც აღარ შეიძლება გაჩუმება. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავერთიანდეთ ქალზე ძალადობის წინააღმდეგ. ყველა, ვინც დღეს აქ მოვიდა, არის ამ მოძრაობის წევრი და არის აქტივისტი, ვინაიდან ცვლილება, რომელიც ჩვენ გვინდა, უნდა გააკეთოს არა მხოლოდ ხელისუფლება, არამედ საზოგადოების თითოეულმა წევრმა, ყველა ჩვენგანმა. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ეს ისე, როგორც შეგვიძლია. ეს მრავალპლანიანი და კომპლექსური პრობლემაა. ეს არის როგორც მენტალური პრობლემა ჩვენი საზოგადოების, ასევე ხელისუფლების პასუხისმგებლობა. ხელისუფლება, რა თქმა უნდა, არ ახალისებს ამ ძალადობას, მაგრამ ნებისმიერი პროცესი, რომელიც სახელმწიფოში მიმდინარეობს, სწორედ ხელისუფლების პასუხისმგებლობაა. აღმოჩნდა, რომ ჩვენთვის, ჩვენ საზოგადოებაში ქალი არის ნაკლებად ადამიანი, ვიდრე მამაკაცი, ხოლო ცოლი კიდევ უფრო ნაკლებად ადამიანია, ვიდრე ქალი ზოგადად. ანუ ცოლს განიხილავენ როგორც საკუთრებას, რომელთანაც ანგარიში გასწორება, საკუთარი უსუსურობის რეალიზაცია მხოლოდ ასე შეუძლიათ და ეს ძალიან მარტივია. და თუ ამას არ დაუპირისპირდა როგორც კანონმდებლობა, სამართალდამცავი სტრუქტურები საერთოდ, ასევე საზოგადოება, მაშინ ამ მდგომარეობაში ვიქნები. თუ დღეს გვაქვს საგანგაშო მდგომარეობა, მაშინ უნდა მივიღოთ საგანგებო ზომები და ერთ-ერთი ასეთი ზომა იქნება გამოყოფა ფემიციდის როგორც პრობლემას. ის რომ ოჯახის წევრის ან ყოფილი წევრის მიერ ხდება ქალთა მიმართ ასეთი ტიპის დანაშაული, როგორც შეიძლება ქალთა მკვლელობად, ყოფილი ცოლის ან არსებული ცოლის მკვლელობად განვიხილოთ, შეიძლება ასეთი მაკვალიფიცირებელი გარემოება კიდევ ცალკე დამატებით გაჩნდეს სისამართლის კოდექსში, თუ კი ეს უფრო მეტად მოახდენს პრევენციას ამ მძიმე დანაშაულის. ძალიან ხშირად მესმისვალმე მე ეს საყვედური, რომ ეკლესია რატო დუს, მაგრამ ჩემი ახლობლები სასულიერო პირები, არ ვიცი, მე რასაც ხედავ, ისინი ამბიონიდან ქადაგებენ და ამას სოციალურ ქსელებშიც წერენ თავიანთ აზრს, რომ ქალი და კაცი თანასწორია და მე ამას ვერ ვიტყვი, ვინ რა უნდა გააკეთოს. მე რა შემეძლო დღეს მოვედი და დავაფიქსირე ჩემი აზრი, რომ ადამიანებამდე მიმეტანა ჩვენი მოძღვრების სწავლება. ახალი იერარქების მხრიდან არ არის მნიშვნელოვანი, რომ ანუ სააპატრიკოს სახელით დაიგოს და არა ცალკეული მდგლების მხოლოდ თავის როლთან. აი, ჩემ ხრიდან ალბათ ცოტა უხერხული კიდება ამის თქმა, იმიტომ რომ მე ნაკლები ინფორმაცია მაქვს, რატო აქვს ეს პოზიცია და შესაბამისად არაობიექტური ვიქნები. მე როგორც სწავლობ, როგორი კურთხევაც მაქვს, როგორც მესმის გულით სულით ვარ იმ ადამიანების გვერდით, ვინც არის ძალადობის წინააღმდეგ, რადგან ქრისტიანობა არის ძალადობის წინააღმდეგ და მე არ შემიძლია სხვა პოზიცია ვქონდეს. სანამ არ გავინძრებით, ჩვენ ვერ ვამჩნევთ და არ გვესმის ჩვენივე საკუთარი ბორკილების ხმა. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ გავინძრებთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ თვითონ დავიწყოთ ჩვენი უფლებებისთვის ბრძოლა.